მოგესალმებით მადლობა ბატონო თავმჯდომარე მოგესალმებით ხალხო ნანა და საინტერესო იყო თქვენი მოსმენა მე ძირითადად უბრალოდ დრო დრო ოასტრო მაგრამ რომ დამჩეს რომ თქვა მოკლედ რა გავიგე მე გავიგე რომ არსებობს უამრავი პრივილეგია რომელიც არის კანონმდებლობით განაწილებული ადამიანებს შორის და თქვენ თავს მოვალეთ თვლით რომ ეს პრივილეგიები კანონის შესაბამისად ადეკვატურად დაიცვათ ჩვენ განსხვავებით ჩემი აზრით წინა გამოსვლელებისგან გვაქვს ძალიან კონკრეტული ideologiuri kitkhvebi da asti blitz interviu savi sheileba gamogvides atsuchi tkveni azrit scheuli vis ekutnis batono ara ara ubralo strafat chegvidlia ragas net visaobrot scheuli adamianis vis ekutnis tu sheileba ro mitkhret a ekutnis tu ara adamianis gachna ideologias batono tkven rogor fikrobt anu tkveni azri ma interesebs tkveni scheuli tkven gekutnis tu ara თქვენი შეხული თქვენია? თუ ვინმე სხვა ხომარი კუთხეში? მე თუ მეკითხებით კი ჩემია. თქვენია, ძალიან კარგი. თქვენი აზრით, დღევანდელ საქართველოში კანაფი ლეგალურია თუ არა? გაიმეორეთ. დღევანდელ საქართველოში კანაფი ლეგალურია თუ არა? ეს ჩემზე კარგად თქვენიცით, კანონმდებელი ხარ. არა, თქვენ ხო სახალხო დამცველი უნდა გახდეს და უამრავი ადამიანის უფლებები ჩემი აზრით ამ თვალსაზრისით იზღუდება და მაინტერესებს თქვენ როგორ უყურებთ ამ პრობლემას. კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის თქვენი საქმე, იცოდეთ რა არის ლეგალური, თქვენ ქმნით კანონებს. თუ შეიძლება რომ ვითხრათ ადამიანების უფლებების წყარო თქვენი აზრით რა არის? ანუ თქვენ რატო გჯერათ რომ ადამიანის უფლებები აქვთ? იმიტომ რომ იბადებენ ადამიანებად. ანუ თქვენ ღმერთის გჯერათ და ამიტომ გჯერათ მაგის თუ რამე სხვა თეორიის გჯერათ? საბედნიეროდ ამ საკითხში ყველა ღმერთი ერთმანეთს ეთანხმება. რა საკითხში? ადამიანი რო იბადება უფლებები გააჩნია. კი ბატონო, მაშინ და ისე კი წეღან რო დავასახელეთ, მაგალითად შეგიძლიათ თუ არა განსხვავება დავისახელოთ ადამიანის უფლებებს შორის, ისეთი უფლებები რომელიც ნეგატიურ უფლებებს ასაც ვეძახით და პოზიტიურ უფლებებს. აი თქვენ მაგათ შორის რაიმე განსხვავებას ხედავთ? ეს მოძველებული ხედვა ადამიანის უფლებებს. აი თქვენ ახალი გითხარით თუ შეიძლება როგორ გვაქვს? ეს არის მოძველებული ხედვა ადამიანის უფლებების შესახებ, უფრო მეტსაც გეტყვით. ხედვა იმისა, რომ არსებობდა დიფერენციაცია პოლიტიკური, სამოქალაქო, სოციალური და ასე შემდეგ ჩაბარდა წარსულს, იმიტომ რომ კვლევებმა და ადამიანებმა აჩვენეს, რომ ადამიანს თუ შია ვერ ლაპარაკებ, რომ ამაზე უმეტესი გამოხატოს თავისუფლება. ამიტომ უფრო მეორედაც რო შევხედოთ მასლოუს პირამიდას კი ამოტრიალდა ბატონებო თქვენ იცით რომ და შეიცვალა ბევრი რამ ასე რომ თქვენ რასაც მეკითხებით ეს სადისკუსიო საკითხია ამიტომ ჩემი პასუხი დაახლოებით ესეთია მე თანამედროვე მიდგომის მჯერა სადაც არ არის დიფერენციაცია არ არის მნიშვნელობა და ნაკლებად მნიშვნელობის საკითხები არ დგას არამედ ადამიანები ამოდიან ხალხის ინტერესიდან იმ კონკრეტულ საზოგადოებაში იმ ხალხს რა მიაჩნია თავად და ამას ემსახურებია ანუ თქვენ თუ სწორად მესმის ესე იგი არაკეთებთ განსხვავებას ადამიანის სიცოცხლის და თავისუფლების საკუთრების უფლებასა და მაგალითად შეშმოპ ქალების უფლებებს შორის. არასწორად დასმული საკითხია, ამიტომ შეშმოპ ქალებს სიცოცხლის უფლებაც აქვთ, გააჩნია სიტუაციას. თუ მეკითხებით კლასიკურ შეკითხვას ეხლა რომელი უფლება იზღუდება და რომელი ანუ აი პირველ კურსის საკითხი, კი, გეტყვით მაგაზე, რომ არსებობს აბსოლუტური უფლებები, რომელიც სიცოცხლის უფლება არ არის. არის ღირსება, არაჰუმანური მოპყრობის გან ადამიანის დაცვა, წამების აკრძალვა და ასე შემდეგ. სხვა დანარჩენი უფლებები ექვემდებარება შეზღუდვას. ანუ თუ სწორად გავიგე, უბრალოდ პირველ, ანუ ეს რასაც რაც ბძანეთ ახლა მაგის კონტექსტში რო გითხრათ, ანუ ფაქტობრივად თქვენ მეუბნებით, რომ ადამიანის თქვენ გეკუთვნის თქვენი სხეული, მაგრამ არ იცით შეგიძლიათ თუ არა ამ სხეულში რაღაცა შეუშვათ, მაგალითად ამ კონკრეტულ შემთხვევაში კანაფზე გიკითხეთ, იმიტომ რომ ეს პოლიტიკოსების გადასაწყვეტი საკითხია და ანუ ყველაფერი შეიძლება ამ თვალსაზრისით აიკრძალოს, ანუ სწორად მესმის, რომ თუ თქვენი თუ ცხეული თქვენია, შეგიძლიათ თუ რა თქვენი ცხეულის განკარგვა? სხეული ჩემია თან ერთად მე გიპასუხებთ, რომ ადამიანების თანაცხოვრება მოითხოვს გარკვეულ კომპრომისებს. თქვენ როცა გაბზანდებით თქვენივე სხეულით ქუჩაში, თქვენ მოგიწევთ კომპრომიზზე წასვლა, იმიტომ რომ თქვენ სხეულს ეგებება სხვისი სხეული და თქვენ მინიმუმ უნდა გაითვალისწინოთ სხვა ადამიანების ინტერესები, ჯანმრთელობის და სხვა მრავალი, თუმცა ეხა თქვენ ისევ ეკითხებით. უკასო თქვენ გაურჩეთ კითხვას, ეს ხო ყველასთვის ცნობილი საკითხია, ქა ბატონო არა, არა. თქვენ ხო ძალიან კონკრეტული საკითხია. მე არ მომემართება, მე კანონს. როგორ არა კაცო, სახალხო დამცველი შეიძლება გახდეთ და მოგემართებათ რომელია? არ ცვლის მეგობრებო. კანონებს და ხო იცით რა კანონი გაქვთ ახლა? მე რატომ მეკითხებით? ანუ მიზანი სხვა გაქვთ და მითხარით რა მიზანი გაქვთ? მაინტერესებს თქვენ მაგალითად აი დღეს როგორ უყურებთ? დღეს როგორ უყურებთ? აი ნარკოპოლიტიკა მაინტერესებს. ანუ
ისეთი დანაშაულები კანონებით, რომელსაც არ ყავს დაზარალებული. Ანუ არ არსებობს მსხვერპლი და ამის ყველაზე ნათელი მაგალითი ამ შემთხვევაში, რომელსაც მე კი არ ლაპარაკობ, მათ შორის საკონსტიტუციო სასამართლოს ნალაპარაკები და უცბად სახალხო დამცველს მაინტერესებს და რატო არ შეიძლება რომ მაინტერესებს და პირდაპირ მივიღო ამას პასუხი, თქვენ როგორ უყურებთ ამ საკითხს? Რა თუნდა ამას ეს უკვე კონკრეტული შეკითხვაა და გავიგე რაც გნებავთ ჩემგან, ამაზე ცალსახა პასუხი მაქვს. ადამიანები, რომლებიც წამალს გამოიყენებენ ან სხვა ნარკოტიკულ საშუალებას და იზიანებენ საკუთარ სიცოცხლეს და ჯანმრთელობას ხშირად, არ არიან ციხის კატეგორია და არ უნდა იყვნენ პენიტენციურ დაწესებულებაში. ამაზე ორი აზრი არ არსებობს. ზიანის შემცირების იდეები და მეთოდები ზუსტად იმას ამბობს, რომ ასეთ ადამიანს უნდა მისცე მომსახურება და შანსი რომ გადარჩეს. თქვენ რასაც მეკითხებით, რომ ზიანი არ ყავს და დან, აი მეკითხებით კონკრეტულ შემთხვევაში. ლეგალური არის თუ არა მეთქი, მარტო რამეს გეკითხებით და პასუხიდან გამირბიხართ. ლეგალური არის ამწავს თუ არ არის ლეგალური? გეკითხებით ან ხო ან არა. ეს თქვენ ხომ იცით? თქვენ რას ფიქრობთ? Hei, bicho, სახალხო დაუცველი თქვენ უნდა გახდეთ. Მე რას ფიქრობ, მე კანონმდებელი არა ვარ, თქვენ ხართ კანონმდებელი. ბატონო? თქვენ ხართ კანონმდებელი. А ჩემთვის ლეგალურია. თქვენ თქვენ მაინტერესებს. პასუხი მიიღებ. აი, რა მაინტერესებს? კორონას შემთხვევაში, აი, როდესაც მაგალითად სახალხო წინა სახალხო დამცველის პრაქტიკა იყო ესეთი, რომ იდეაში არა თუ ახალისებდა და ეთანხმებოდა მთავრობის პოლიტიკას, რომელსაც ყველა ადამიანს შეუძღუდა გადაადგილების და საკუთარი ცხოვრების, საკუთარი სიცოცხლის გადარჩენის თავისუფლება და ათას რაღაცას ავალებდა. Თქვენი გაგება, ანუ ადამიანის უფლებების, კოვიდის დროს გულისხმობთ? კოვიდს გულისხმობთ, ახ. და პოზიციას გულისხმობთ სახალხო და თქვენი პოზიცია როგორი იქნებოდა? მე სახელმწიფოს იმ პოლიტიკას, რომელიც უკავშირდებოდა პანდემიის დროს საშიშროების მინიმალიზებას, ვეთახმები ძირითადად. მიმაჩნია რომ გამოკეტავდით და ხარს დაუჭერდით მარა ადამიანის უფლებების შეზღუდვას. გამორეკვა ცხოველებთან გამოიყენება. ადამიანებთან არც გამოვკეტავდი და არც გამოვრეკავდი. შეიძლება ვერ გავიგე არასწორად ბოდიში სიტყვა. გამორეკვა მეგონა რო თქვით. აა კი, მე გეთახმებით, რომ პანდემია ნიშნავს, პანდემიის დროს ყველაზე კარგად იგრძნობა ადამიანების თანაგანცდა და ყველაზე კარგად იგრძნობა ჩვენ ვართ ეგოისტური საზოგადოება თუ ზრუნავთ ერთმანეთზე. ეს იყო კარგი გამოცდა და როდესაც თქმა უნდა ის რეგულაციები, რომელთა ნაწილი შეიძლება იყო და ნამდვილად იყო უსამართლო და ჩვენ ქონდა იქვე კრიტიკა, აი მაგალითად, რეგულაცია იმის შესახებ, რომ აპრიორი ყველას გვეკრძალებოდა გარკვეულ საათის შემდეგ სახლიდან გასვლა, აღმოჩნდა რომ ნაკლებად იყო ნაფიქრი იმაზე, რომ ადამიანები იძულებულები არიან ნახეთ ეს დასული შეკითხვა თუ არა. ჩემს აზრს ვერ გამოხატავს, ამიტომ მათქმევინეთ შინაარსი. კი ან არა, არის არასერიოზული პასუხი ამ მნიშვნელოვან შეკითხვაზე. უფრო მეტსაც გეტყვით, უფრო მეტსაც გეტყვით. თუ გაინტერესებთ, მაგალითად განათლების სისტემა იყო თუ არა მზად გახსნისთვის ან მზად დახურვისთვის? ამაზეც გავკეთოთ. ბატონო ანა, საკუთრების უფლება რას ნიშნავს? შეგიძლიათ გაგვიმარტოთ? ბატონო ალექს, ერთ წუთს. თუ მორჩავთ, ამიტომ თავჯდომარე მამის უფლებებს ერთმანეთში მორჩა დაასრულეთ თქვენ ხო? შეგიძლიათ შეთანხმებულად მოქმედებთ, კი დაგვიმატეთ ეს დრო. საკუთრების უფლება რას ნიშნავს თქვენი აზრით? აკაც გააჩნია იდეოლოგიას, მაგრამ მე არმედის გეუბნები თქვენი არა. ხა ბატონო ანა, პირდაპირ პასუხეთ თქვენი აზრი მაინტერესებს კონსტიტუცია შეწერია მე ისიც ვიცი. კი ბატონო, ანუ ჩემი აზრით თუ გაინტერესებს, საკუთრების უფლება არის ლეგალურად ფლობდე გარკვეულ ნივთს ან სხვა ნივთიერად არსებულ ნაწილს, რომელზეც შენ გაქვს საკუთრების უფლება, ანუ ლეგალურად შენ გეკუთვნის. საკუთრების უფლება, რომ საკუთრების უფლება მე მესმის, მაგრამ რას ნიშნავს საკუთრების უფლება? შეგიძლიათ გავიმარტოთ? ვერ გავიგე რას მეკითხებით. Ну, თქვენ ახლა განმარტოთ, რომ საკუთრების უფლება არის, რომ ნივთს საკუთრება გაქვს. რა მე მაინტერესებს რას გულისხმობ საკუთრების უფლებაში? ანუ კითხვა ვერ გავიგე, ცოტა მეტი. საკუთრების უფლება ხო გაგიგიათ ასეთი ცნება და რა არის ეს მეკითხებით? რა უფლება ასეთი? საკუთრების უფლება რა უფლება ასეთი? რას ეძებთ ამ შეკითხვით? მე მაინტერესებს იცით თუ არა რა არის საკუთრების უფლება, რაც მომგისმის მე მგონი არიცით და ამიტომ მაინტერესებს. აი, არ ვიცი, მაშინ თქვენი აზრით არ ვიცი. არიცით. მადლობა. თქვენი აზრით არ ვიცი, ჩემი აზრით სასამართლოა. მაგალითად რომ დავაზუსტოთ, თქვენ რო თქვით, რომ თქვენი სხეული, თქვენი საკუთრება არიცით, რას გულისხმობდით ამ მომენტში? თქვენ სპეკულირებთ ახლა სიტყვებით და ეს მგონი მე რო არ ვისპეკულირო, რომ შეგიძლიათ მე განმარტება მომცეთ ამ სიტყვის? ნახეთ, დამშვიდით ერთი წამით. თუ თქვენ გაქვთ ნამდვილი ინტერესი გაიგოთ, რას ფიქრობ საკუთრება? მე ძალიან მაინტერესებს, იმიტომ რომ მე მაინტერესებს რას გულისხმობ საკუთრების უფლება თქვენ ინტერპრეტაციაში. თქვენ რო სახალხო დამცველი იყოს და აღმოჩნდეს, რომ ჯერ არის რა არის საკუთრების უფლება, ხო დავიღუპეთ? დაღუპვის პირას ხართ, მე ვატყობ. ა უკვე დავიღუპეთ? მადლობა. მე დავასრულე.
რაღაცას ფლობდეო საკუთრების უფლება, ამას ნიშნავს, რომ ეგ ერთადერთი იყო, რაც გავიგეთ. რა განსხვავება ფლობელობას და საკუთრებას შორის? Diego, ვინმე საინტერესებს, ხა ეს იურიდიული ტერმინოლოგია თქვენი აზრით, ფლობელობასა და საკუთრებაში სხვაობა არის ის, რომ ვინც მესაკუთრია, ვინც ფლობელია ვერ გაასხვისებს და ვინც მესაკუთრია სრული შემადგენლობით ასხვისებს. რა ვუთხარით ახლა ახალი საზოგადოებას? მეტი რა განსხვავება ამის გარდა? არ ვიცი რას კითხულობ, რას გულისხმობ, უამრავი განსხვავება შეიძლება იყოს. მაგალითად შეუძლია თუ რა მესაკუთრეს გაანადგუროს ნივთი, რაც საკუთრებას შეაქვს და შეუძლია თუ რა ფლობელს გააკეთოს იგივე. Gachnia, gachnia, საკუთრება მაგალითად შინაური ცხოველის, მაგალითად მე რო ჩემი ძაღლი გავანადგურო, ეს პრობლემაა. საკუთრება ჩემი ტელეფონი, მაგრამ მე თუ ამ ტელეფონს გავანადგურებ, ეს პრობლემა არ არის. თქვენ გულისხმობთ სამართლებრივ პრობლემებს თუ მორალურ პრობლემებს? ეს. მაშინ თქვენი შინაური ცხოველი და ტელეფონი რითი განსხვავდება ამ თვალსაზრისით ერთმანეთისგან? მაგალითად ძაღლის ნაცვლად რო გოჭი იყოს? ჩვეულების, ჩვეულებითი სამართალი კანახობს, რომ გოჭის განადგურება სამწუხაროდ შეიძლება. არა, შინაარსიანი იყო, რაც კითხეთ, მაგრამ მე სინამდვილეში სხვა რამე მაინტერესებდა, როდესაც თქვენ თქვით, რომ სხეული მე მეკუთვნისო. სინამდვილეში რას ნიშნავს ეს სხეული მე მეკუთვნის? ამის გარკვევას ვცდილობდით მე. თქვენ არ გინდათ ამაზე გასულ. თქვენ გაინტერესებს ვეთახმებით, მაგრამ ერთანაზია. დაგეთ შეიძლება თუ რა ზიანი მოვაყენო საკუთრ სხეულს? კითხვა ამაში მდგომარეობდა. ერთანაზია გაინტერესებს, რას ფიქრობთ ერთანაზიაზე? მაქვს თუ არა უფლება ზიანი მივაყენო საკუთარ სხეულს? ზუსტად მაგ ნაწილში სახელმწიფოს ინტერესი მაშინ შემოდის, როდესაც თქვენი ზიანი იმდენად მნიშვნელოვანია, რომ შეიძლება თქვენი სიცოცხლეს განადგურდეს. მაგალითად დავსვათ სხვანაირად შეკითხვა. როდესაც თქვენ ღმერთმა დაგწოთ, მაგრამ გადაწყვეტთ, რომ ხიდიდან გადახდეთ, აქვს თუ არა სახელმწიფოს ვალდებულება თქვენ იქიდან ამოგიყვანოთ? ეს შეკითხვა. ამაზე ჩემი პასუხი არის ასე. კაცო, კითხვა ვერ გავიგე. საიდან ამომიყვანოს? ხიდიდან გადახდეთ, წყალში აქვს თუ არა ვალდებულება ამოგიყვანოთ? ანუ თქვენი კონკლუდენტური მოქმედებით გადაწყვიტეთ, რომ თავი მოიკლოთ. სახელმწიფომ რომ უნდა ამომიყვანოს? საპატრულო პოლიცია სახელმწიფოა, სამართლო სახელმწიფო. ადამიანმა უნდა ამომიყვანოს, ადამიანს აქვს თუ არა ვალდებულება ამის? შესაბამის სასახურ სანამ მოვა დავიწყოთ, ადამიანი მოვა თუ არა მაღაზია საუბარი. მაგრამ როდესაც თქვენ გადაწყვეტთ, მაგრამ როდესაც თქვენ გადაწყვეტთ, რომ საყურისთვის ყური გაიხრიტოთ სახლის პირობებში, ამისთვის არავინ არ შემოგივარდებათ სახლში და ხელებს არ გადაგიგრეხთ. გასაგებია.